ხშირად გონია, რომ მოსმენა მარტივია, უბრალოდ ჩუმად ყოფნა და სხვისი სიტყვების აღქმა. მაგრამ სინამდვილეში მოსმენა არის ხელოვნება. მოსმენა ნიშნავს სივრცის მიცემას, გულის გახსნას, იმ მომენტის თანახოს, სადაც ადამიანი გელაპარაკება არა მარტო სიტყვებით, არამედ გულით და ხანდახან სიჩუმითაც კი. ბავშვი, მეგობარი, კოლეგა, ყველას სჭირდება ის ერთი ადამიანი, ვინც ნამდვილად მოусმენს, ვინც არ შეუსწორებს, არ დააჩქარებს და არ შეეცდება საუბარი საკუთარ აზრზე გადაატანინოს, ვინც უბრალოდ იქნება მასთან, მის გვერდით, მთელი გულით. ეს მინდა ამაზე ვისაუბროთ. როგორ ვისაუბროთ მოსმენა, ისე რომ ამით დავინახოთ ადამიანი. და როგორ შეგვიძლია ამ უნარის გაუმჯობესებით გავხდეთ კიდევ უფრო უკეთესი მასწავლებელი, მშობელი და უბრალოდ ადამიანი. ხანდახან გონია, რომ მოსმენაზე დიდი დრო არ გვაქვს. თითქოს სულ ჩქარო, ფიქრობ რა უპასუხო ახლა, როგორ ასწავლო, როგორ დაარიგო. და ამ დროს ის ადამიანი, ვინც საუბრობს და უბრალოდ უნდა რომ თავისი აზრი და თავისი ხმა გაიგო, თითქოს იკარგება თავის სიტყვებში. ჩემი გამოცდილებიდან მოვყვები, როდესაც ბავშვს უნდა თავისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა და გითხრას, ამ დროს უფროს, მასწავლებლებს და თუნდაც მშობელს შეიძლება უმნიშვნელოდ მოეჩვენოს და ამ დროს შენში ჩნდება რაღაც ცდუნება. რაღაცნაირად გინდა რომ მიანიშნო, რომ არ გცალია, გეჩქარება, გარბიხარ, რომ თითქოს მისი ნაზრები და მისი სიტყვები იმ მომენტში შენთვის ძალიან უმნიშვნელოა, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება. მათთვის ეს მთელი სამყაროა. როცა ბავშვს მოусმენ, ის გრძნობს, რომ მე მნიშვნელოვანი ვარ და ეს გრძნობა არის ყველაფერი, რაც მომავალში მასში დიდ რწმენას შექმნის და თავდაჯერებას. სწორედ მოსმენით იბადება ნდობა. ნდობა კი საფუძველია სიყვარულის, სწავლის და ურთიერთობის. ხან ერთ წუთში მოსმენა უფრო ცვლის ადამიანს, ვიდრე 10 საათი ლაპარაკი. როცა შენ მოусმენ, ბავშვიც სწავლობს მოსმენას. ის ხვდება იმას, რომ რასაც ვერ ასწავლი შენ წიგნიდან, მას შეუძლია აი ამ ურთიერთობით ისწავლოს. როგორ ვისწავლოთ კარგი გულიანი მოსმენა? პირველი, არ დააჩქარო შენი პასუხი. როცა ვინმე გესაუბრება, შეეცადე პასუხზე არ იფიქრო. უბრალოდ მოусმინე. ეს არის ნამდვილი მოსმენა. ხშირად სიტყვებზე ღირებული არის პაუზა, რომელიც შენი გაჩვენებით ჩნდება. მეორე, უყურე ადამიანს, როცა გესაუბრება. თომას თვალებში უყურებ, ის ხვდება, რომ შენ მასთან ხარ. ეს ქმნის კავშირს, რომელიც სიტყვებზე უფრო ძლიერია. მესამე, მოусმინე არა მხოლოდ იმას, რაც თქვეს, არამედ იმასაც, რაც არ ვთქვათ. ხანდახან ადამიანი გიყვება ისტორიას, მაგრამ სინამდვილეში ის დახმარებას ითხოვს. ისწავლე იგრძნო ეს ინტონაციით, სიჩუმით, ზირით. მეოთხე, ნუ შეეცდები ყოველთვის დაარიგო ყველაფერი და ასწავლო. სხვის გრძნობებს შენ ვერ გამოასწორებ. ხანდახან ადამიანს სჭირდება უბრალოდ მოусმინო, გაუგო და თანაუგრძნო. მეხუთე, ისწავლე მოусმინო საკუთარ თავს. თუ საკუთარ გულს ვერ უსმენ, შენ ვერასდროს ვერ შეძლებ გაუგო სხვას. როცა სწავლობთ მოსმენას, ჩვენ სწავლობთ სიყვარულს. სიტყვების მიღმა ყოველთვის დგას გრძნობა. და როცა ამ გრძნობას აღვიქვავთ, იქ იწყება ნამდვილი ურთიერთობა. თითოეული ბავშვი და თითოეული მოსწავლე, რომელსაც ჩვენ გულისხმობით უსმენთ, ხდება უფრო თამამი, უფრო მშვიდი, გახსნილი და ნამდვილი. და ჩვენ ვსწავლობთ მათგან მოთმინებას, სიმშვიდეს და გულწრფელობას. ნათქვამია, ყველაზე დიდი ხელოვნება არის ის, როცა შეგიძლია ადამიანს მოусმინო ისე, თითქოს მას პირველად უსმენ. და ეს ხელოვნება ყველა შეუძლია ისწავლოს. უბრალოდ სიჩუმით, სითბოთი და გულით.